წინარნა არის ის დიდი მადლობა. მე ვფიქრობ საკრებულოს პასუხისმგებლობა რო ამ ტიპის დაპირისპირებები არ იყოს განხილვის დროს, მით უმეტეს ესეთი მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის მქონე საკითხის განხილვის დროს, მე ხარი არ დაუჭირო რომ ეს საკითხი ყოფილიყო დღის წესრიგში და შესაბამისად არსებულ განხილვას აღარ დავესწარი. მე ვფიქრობ ასეთი საკითხები აუცილებლად საჯაროდ უნდა იყოს განხილული, არაფერ პრობლემას არ წარმოადგენს საკითხის გადადება ერთი თვით, მით უმეტეს როდესაც მერიის სამსახური ამაში ვერავითარ პრობლემას ვერ ხედავდა. ეს იყო საკრებულოს პასუხისმგებლობა რო ამ ტიპის დაპირისპირება მოხდა დღესაც. Твой не прав.